Alexei Navalny's accusations that he pulled a confidential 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 Berlin's procurator, Rusetis Sagamuzibo, Uzrebidan Mimar to sell the patents Alexei Navalny's Tankmobis Garishi, Missim Gomaro Bishesarep, Rusicamun Ziblebistus, Informatis Mizo de Basara Pirebs, Cardamisa Germanism Tarobam Cadets with the Amsakism Kitzebulebis, Confidential Rubataitsas. Berlin's procurator, Upleva Mosilia, Dachmare Bagautios, Rusum Hares, Damiat Odos, Informatia, Alexei Navalny's Jam Telobism Gomaro Bishesarep, Magram Esmis Tankmobazi Adamo Gidabuli, Swa Informatia is Gatema, Amjama Chouz Labelia. Russetis Shinagan Sakmetas Ministro Kisagamuzibo, Honizibepshi Chartos Moitovs, Momzateshes Abamisi Shuamt Komlobas Romelis, Rusikaun Ziblebis, Ushual Munat Ileobas Gulism of Sagamuzibo Processi, Alexei Navalny's Takit Huschatlit. Ჩვენი უწყება დამატებით მოთხოვნას უგზავნის გერმანიის შესაბამის ორგანოებს სამართლებრივი დახმარების გაწევის შესახებ. Მიმართვაში შედის მოთხოვნა საქმის მოკვლევის პროცესში რუსი გამომძიებლების დაშვების შესახებ. Ასევე ერთობლივი საგამოძიებო ღონისძიებების ჩატარებას ნავალნისთან, ექიმებსა და ექსპერტებთან. Ჩვენ ამ დროისთვის წინა საგამოძიებო მოკვლევას ვახორციელებთ. Რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა სასაცილო უწოდა გერმანელი სპეციალისტების დასკვნას, რომ ალექსეი ნავალნი ქიმიური იარაღითაა მოწამლული. სერგეი ლავროვი ოფიციალური ბერლინისგან ამ ფაქტის დამადასტურებელ ინფორმაციას მოითხოვს. Ჭირდება გერმანელი კოლეგებისგან ინფორმაციის მიღება მათ რაღაც ემართებათ. Შეგახსენებთ, რომ 27 აგვისტოს გენ პროკურატურა მოითხოვა გერმანიის უწყებებისგან სამართლებრივი დახმარება წინა საგამოძიებო მოკვლევის საფუძველზე. Ჩვენი გერმანელი კოლეგები დაინტერესებული უნდა იყვნენ საკუთარი რეპუტაციის დაცვით და მოგვაწოდონ ყველა საჭირო ინფორმაცია, რომელიც ნათელს მოჰფენს მათ უსაფუძვლო ბრალდებებს. Alexei Navalny's მოწამლის საქმე განხილვის მთავარი თემა იყო გაეროს უშიშროების საბჭოს ონლაინ სხდომაზეც. Შეერთებული შტატების წარმომადგენელმა რუსეთის ხელისუფლებას ოპოზიციონერზე თავდასხმის ორგანიზატორთა დასჯისკენ მოუწოდა და სანქციების დაწესებაც არ გამორიცხა. Რუსეთმა ნოვიჩოკის ჯგუფის ნეიროტოქსინი წარსულშიც გამოიყენა. Რუს ხალხს აქვს უფლება შიშის გარეშე გამოხატოს საკუთარი აზრი და მათ წინააღმდეგ ქიმიური ნივთიერებები არ უნდა გამოიყენონ. Ვიმუშავებთ მოკავშირეებთან და საერთაშორისო გაერთიანებასთან ერთად, რომ დამნაშავეების პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს თანხების შეზღუდვის ჩათვლით. Მოგუწოდებთ რუსეთს ითანამშრომლოს გამოძიებასთან. Ვინც ეს თავდასხმა მოაწყო და შეუკვეთა, პასუხი უნდა აგოს. Alexei Navalny 22 აგვისტოდან ბერლინის კლინიკაში იმყოფება. ოპოზიციის ლიდერი ორი დღის წინ გონს მოვიდა. Ახლა მისი ანალიზის პასუხებს ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაციის ექსპერტები სწავლობენ.